Hello everyone, მოგესალმებით სულ ყველას. ეს მე ვარ, რა თქმა უნდა, მირო, რა თქმა უნდა. თქვენ ხართ ახლა მიროს ჩანელი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ამდენი თბილი კომენტარისთვის და ამდენი ძალიან ჯიგრობისთვის, ძალიან მაგარი რაღაცეებისთვის, ძალიან სასწაულობისთვის. და კიდე ერთხელ მოვიკითხავ აბსოლუტურად ყველას, ნიკა ადუარშვილს, ან ნიკა ადუს, ესე იგი, და ნადირ ლუქსუნა ნადის, ანუ ლუკა ლობჟანიძეს, და ასევე ყველა თქვენგანს მოვიკითხავ სანდრო ბაჭიაშვილს, სანდრო სიორდიას, ესა ტიმ სანტიმანიეს, ესა დაჩი დავითაშვილს, ძალიან მაგარ ადამიანს. ყველა თქვენგანს მოვიკითხავ ბაბუებით და ყველა თქვენი საყვარელი ადამიანი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვართ უკვე 526-ნი, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან გახარებული ვარ და ნი იცით რასაც ნიშნავს. და დიახ, მეგობრებო, კი თავიდან დავიწყოთ, სულ თავიდან მოკითხვა და ყველაზე დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ჩემს საყვარელ ადამიანებს, ნინის, ნელიკოს, დათუნას, ირაკლის, მარის, ტიკოს, ხატიას და ეხლა უკვე რატისაც, ძალიან მაგარ ხალხს, ძალიან სასწაულს. და ყველა თქვენგანს მოგიკითხავ თქვენი ნათესავებით და ძალიან ჯიგრობით. ძალიან სასწაულია, ისეთი გახარებული ვარ, რომ წარმოდგენაც არ აქვს ეხლა თქვენ რა რატო ვარ გახარებული. რა თქმა უნდა, თქვენ ჩემნაირად გამყოფურ გახარებულები ღმერთმა, და რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან ჯიგრები ხართ, რომ იმ შემთხვევაშიც კი, როცა მე არ ვარ YouTube-ზე, აწყვეთ აქტიურობას და ძალიან ალაიქებთ შემ არხს და ძალიან აფოლოვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვართ დღეს 526-ნი და ნი იცით რასაც ნიშნავს, და რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველას საოცარ ადამიანს ნიშნავს და სასწაულს. და რა თქმა უნდა, მეგობრებო, ყველა თქვენგანს მოგიკითხავთ ძალიან, ესე იგი, დავიწყოთ ბადუ პროსტა გეიმინგი, ტურა გეიმს, ძალიან მაგარ ადამიანს, რა ქვია, ნიკოლოს მოვიკითხავ, ძალიან მაგარ ადამიანს, ძალიან სასწაულს. და მოკლედ გიგი თუ არა, ო რა, U89 ა მიჰა ვეგა სანტალოს, ძალიან მაგარი ადამიანები და ძალიან სასწაულები. და დღეს მე, მეგობრებო, ძალიან მაგარი სიურპრიზით დაგიბრუნდით. რა არის ეს, რა დევს აი ამ ყუთში? რა თქმა უნდა, მეგობრებო, დაწერეთ ვერსიები, დაწერეთ. საკმაოდ დიდი ყუთია, ვაიმე, რა სიმაღლეა. და ნამდვილად კარგი ამანათია და თქვენთან ერთად უნდა გავხსნა. აი, შემოვაცალეთ ეს პარკი. აი, მეგობრებო, რომ მადლობა ყველას, ვინსაც გულით გიხარიათ ჩემი ესეთი ამანათები. რა დევს აი ამ აი ახლა გავასწორებ კარგად და დაგანახებთ. აჰა, აი, აჰა, ეს მოხსნათ. რა თქმა უნდა, აი მეგობრებო, აი რამხელა ამანათია, ხო ხედავთ? მოდა, ძალიან მაგარია, რომელიც მომიტანა კომპანიამ Citrus-ში. ვისაც გიყვარს ციტრუსი, ძალიან მაგარია ჩემი ჩათვლით. და მეგობრებო, აი რამხელა ამანათია, ნახეთ რამხელა. ნამდვილად დიდია, ხო? კი, ნამდვილად დიდია, ვიცი რომ გაგიხარდათ. აი, დაგიბრუნდით აი ამ სიურპრიზით, რა იქნება ეს, არავინ არ იცის დღეს. და რა თქმა უნდა, აუცილებლად დააფოლოვით არხი, გამომყევით მეგობრებო. და აი ნახეთ რა ლამაზია. აჰა, ეხლავე მოვალ მეგობრებო, დანას მოვიტანდა, მოვალ ეხლავე. თქვენ თავარია არ შეწყვიტოთ აქტიურობა, ეხლავე დაგიბრუნდებით, ძალიან მალე აუცილებლად დაგიბრუნდებით. აბა, დროებით ნახვამდის და ეხლა მალე დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით დანით ხელში. აი დანა მოიტანე, რომ გავხსნათ აი ეს ამანათი ბოლოს და ბოლოს რა არის მეტა, რა იქნება.
ყველა თქვენ განსაოჯახებს ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ და ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ასევე ყველაზე ძალიან საოცარ ოჯახს. Да, ეს ოჯახი გახლავთ ვანო ზურაბაშვილის ოჯახი, ძალიან მაგარი, ძალიან სასწაული და ძალიან ყოველთვის კარგი ადამიანები და ყველა თქვენგანის ოჯახსაც მოვიკითხავ. ნახეთ რა კარგად არის შეფუთული. ინახავ გავიჭერი ფეხი. აი აი ნახეთ ეს ნახეთ რა კარგია. აი მეგობრებო, აქ უკვე უახლოვდებით ჩვენ ნანატრ. აი ამ უბრუნებ და გაჩვენებთ ჩვენ ნანატრ ამას. ვაი ამანაც უახლოვდებით და აი მეგობრებო რა და ესა რა იდება აქ. რა თქმა უნდა მას აინტერესებთ. ეს რა უბედურებაა კაცო. აი მეგობრებო, აი ნახეთ ვაიმე. კარგად არის დასკოჭილიო ტრანსპორტირების დროს. აჰა ეგარი ამოვიღოთ. აი ეს ამოვიღოთ. აი ნახეთ ესენი, ეს ამოვიღოთ და ესენი ხავარი განძი. არ დავაზუგდოთ. აი ეს ამოვიღოთ და ესენი ხავარი განძი. აი მეგობრებო, აი მეგობრებო, აკრამი არის კიდე არ არის. აჰა აღარ არის არაფერი მეგობრებო, არაფერი ნამდვილად და აი ვა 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 მეგობრებო, ვა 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 შენი დედაც ვაპირე და მამაც. აი მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაც და მეგობრებო, 11 ას ნაკლები. აი ეს არის ჩვენ წინაშია სეიფი, რა თქმა უნდა. აი ნახეთ, ნახეთ რა ლამაზია და მე კიდე სხვას ველოდებოდი და თქვენ აი ძალიან მაგარი. აი რა თქმა უნდა, მას მოყვება 2 ცალი გასაღები. ნახოთ ახლა გავხსნათ თქვენთან ერთად და რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ ასევე ჩაკეტოთ კოდით, რომელიც
აი აი მეგობრებო ამ საკე ამ გასაღებს უნდა ვეჩალიჩო. აი, აი მეგობრებო, აი თქვენთან ერთად ხსნი. აი ამ აი მეგობრებო, აი აი გავხსენით ჩვენი სეიფი. აი საკმაოდ დიდი. აი აჰა, აი მეგობრებო, როგორც იქნა ჩვენი სეიფი გაიხსნა. აქ მოყვება რბილობი რაღაცა, რა თქმა უნდა. და აჰა. და ისევ დაიკეტა, რა თქმა უნდა, ესე გადავწევთ. აი აი ამ გასაღებით რა ესე. აი აი ესე გადავწევთ, დაინახეთ რა მხელაა და რა თქმა უნდა მეგობრებო, აი აქ ჩდება ელემენტები, რომლებიც არ მოყვა სამწუხაროდ. აი ნახეთ რა ლამაზია. და რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ 1-დან 8 ციფრამდე კომბინაცია და კოდით დაკეტოთ. ასევე შეგიძლიათ გასაღებითაც. აი, აი მეგობრებო, ეს არის ძალიან დიდი სიურპრიზი მეგობრებო, ძალიან კარგი და ძალიან ლამაზი, როგორც უწერია, ცეცხლგამძლეა, საკმაოდ დიდია. აი მეგობრებო, აი ესეთია, არ დამივარდეს ვაიმე დედა. აი 4 კილო მეგობრებო. აი, აი ესეთი. Ну, აი, აი ესე დავგდავდოთ. ესა, ну აქ მოყვა. გასაღები მოყვა. აი ეს რაღაცა ინსტრუქცია, რომელსაც არავინ არ კითხულობს, მაგრამ ნუ მოკლედ, რა თქმა უნდა, მე წავიკითხავ, იმიტომ რომ მოკლედ ესეთია. და აი მეგობრებო, ჩვენი სეიფი გავხსნათ კიდე. ძალიან დიდი მადლობა წინასწარ ვისაც ესე გულით გაგიხარდათ. აი აი როგორც ხედავთ, აი აქედან უნდა შევიმართნოთ. აი, აი ესე. და მე გადავწიოთ, აი ესე უნდა გადავწიოთ და ეს გაიღება, აი ნახეთ. ნახეთ რა მხელა ტერიტორია. ნახეთ, აი ნახეთ და რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ შეინახოთ ძვირფასეულობა და ფული და ნებისმიერი რამ, აი ესეთი ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი და გადაკეტავთ. აა, გადაკეტავთ და აი ეგ არის სეიფი ისა. და რა თქმა უნდა მეგობრებო, აუცილებლად გიჩვენეთ ჩაკეტოთ კოდით, იმიტომ რომ კოდით უფრო უსაფრთხოა ვიდრე გასაღებით. Ну, აი ესეთია, ვაიმე რა სიმძიმეა. აი მეგობრებო, აი ესეთი. აი ნახეთ, სურკინა. რა თქმა უნდა, რკინა და აქაც აი ეს არის ალუმინი. რა თქმა უნდა და შიდა მასალა, რა თქმა უნდა, არის პლასმასი და რკინა. აი ესეთ ქენი ახალი სიურპრიზი, ჩემი ახალი სიურპრიზი, ვისაც ძალიან გული გაგიხარდათ, ყველას დიდი მადლობა, ყველას ძალიან ჯიგრული სიტყვებისთვის. ასევე ალექს ლექსო ყანდაშვილს მივესალმები, ძალიან ჯიგარ ადამიანს, ბადუს თან მოკლედ ყველა
ყველას ძალიან მაგარს ელსონსაც ძალიან მაგარ ადამიანს და მოკლედ ყველას და იმეგობრებოა ეს ის არის ჩემი სურპრიზი რომელიც სამარჯიშოთაც გამომადგება 1 2 3 4 5 აი აი ნახეთ რა ლამაზია, აი ახლა მოვიტანდა უფრო კარგად დაგანახებთ. ნახეთ. და მე კიდე უფრო უარეს სეიფს ველოდებოდი, მაგრამ გამოუჩენიათ პატივისცემა და ძალიან დიდი პატივისცემა და გამომიგზავნეს აი ეს ძალიან მაგარი სეიფი. აი ნახეთ. აქ კიდე რამე ყوار მოყვა და არ გადავაგდოთ. რამე ყოველთვის მოყვა, რამე თუ მოყვა, ამა ვნახოთ. არა, აქ არის ნაგავი, რა თქმა უნდა, ნაგავს გადავყრით. და ეს მოყვა ინსტრუქცია, რომელსაც არავინ არ გიტყურობს, მაგრამ რა თქმა უნდა, გერბა ვიკითხავ, აი digital safe you. აჰა. Be safe, we safe. ანუ მოკლედ, იყავი თუ საფრთხე სეიფთან ერთად, აი, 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 აი. აი ნახეთ. ვისაც გულით გაგიხარდათ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა წინასწარ. და აუცილებლად დააფოლოვეთ არხი. და დააკომენტარეთ, რა თქმა უნდა, მეგობრებო. აი რა თქმა უნდა აი აი მეგობრებო აი აქ აი აქ წერია აი ნახეთ აქ წერია რიდი აქ არის ლავ ბატარი და აქ არის ფროსი და აი ნახეთ თქვენ შეგიძლია დააყენოთ 1-დან 8 ციფრამდე კომბინაცია და ისიამოვნოთ ან თუ არ გაქვთ ელემენტები ჩემსავით შეგიძლიათ გასაღებით დაკეთოთ და გახსნათ, მაგრამ აუცილებელია მეგობრებო ამისი ელემენტების ყიდვა, იმიტომ რომ სეიფი იმასია, რომ ნამდვილად უსაფრთხოდ იყოს და მარტო გასაღებით არ იხსნებოდეს. აი ნახეთ რა ლამაზია, აი დედა. და ეხლა კიდე ერთხელ გაგიხსნით, თუ გავხსენი რა თქმა უნდა და თუ დამემორჩილა სისტემა. და ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ, ესეთი და სხვა ესეთი სეიფების ყიდვისას აუცილებლად როცა გახსნით და ელემენტებს ჩაალაგებთ, აი აი ერთი გავხსნა, ნუ ეხლა ჩემთვის ეს ახალი სისტემაა მეგობრებო და კარგად ვერ ყვევი. ხო ხდებით? დაიცადეთ. აი, მე კარგად უნდა შეურტვათ და აი ეს გადავატრიალოთ, აი ეს, აი, გადავატრიალოთ და ის უკვე გაიხსნება. აი ნახეთ რა მხელაა. და მეგობრებო, ერთი რაღაც მინდა გითხრათ, თუ თქვენს ამნაი სეიფს იყიდით და რა თქმა უნდა იყიდით, მეგობრებო, აი აქ აი მეგობრებო, ეხლა დავინახოთ. მე თქვენთან ერთად ვეცნობი და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე აქამდე სეიფი არ მქონია და ჩემთვისაც ახალი ხილია მეგობრებო. აი აქ თუ ხედავთ, არ ვიცი, რა თქმა უნდა,
ალბათ ხედავთ აი აქ, როდესაც ჩაალაგებთ ელემენტებს, როდესაც გახსნით save-ს და ჩაალაგებთ ელემენტებს, აი ამ პროგრამას უნდა დააჭიროთ reset, reset-ის პროგრამას და სანამ დაკეტავთ უნდა აკრიფოთ თქვენთვის სასურველი კომბინაცია 1-დან 8 ციფრის ჩათვლით, აი ესე. აი აქ და დაკეტავთ და აჰა, ეხლა ეს სეიფი ღია, რა თქმა უნდა, ინახეთ როგორი ღია. გადავკეტოთ და ის უკვე ჩაიკეტა კარგად. აჰა, აი მეგობრებო, აი ეს იყო სრული ჩემი unboxing-ი, სრული ჩემი surprise-ი და ძალიან მაგარი. ვაიმე რა სიმძიმე. ვაიმე. ვაიმე და ეს რა სიმძიმეა და ძალიან ლამაზია. ნუ მინუსი აქვს ის, რომ მინუსი აქვს ის, რომ არა აქვს ხელის დასავლები და აი ესე უნდა ატაროთ და ნუ ეს არის სახში დასადები მეგობრებო, არ არის სატარებელი, მაგრამ ანუ თუ მაინც და მაინც დარება გინდათ, აი ესე უნდა ატაროთ, ჩაიხუტოთ და ისე ატაროთ და ასევე კიდე მინუსი არის ის, რომ არ მოყვება ელემენტები, ძალიან ცუდია, მაგრამ რა თქმა უნდა გადავალ და ვიყიდი კარგ ელემენტებს, რაც შეიძლება. ნუ 4 AA ტიპის ელემენტი უნდა ამას და იმუშავებს გამართულად, ნუ მოკლედ. არანაირი ჭრაჭუნი, არანაირი ბრაჭუნი, არანაირი კრაჭუნი. მოკლედ აი ესეთია. და ვისაც გიყვართ ფულის და სხვა დოკუმენტების შენახვა და არის შეინახოთ, იყიდეთ სეიფი. ძალიან მაგარი. აი დიდა. მისი წონა გახლავთ 4 კილო და ძალიან სასწაულია და ძალიან აი მეგობრებო, აი ესეთია. ძალიან მადლობელი დაგხვდები თუ ამ ვიდეოსაც დაალაიქებთ და რა თქმა უნდა მოგეწონებათ, ძალიან დიდი მადლობა წინასწარ და ყველას ჯიგრული სალამი კიდე ერთხელ ლიანა ბაწელაშვილს და ძალიან ბევრ სხვა ვინმეს. აი, მეგობრებო, აი ეს იყო ჩემი surprise-ი, აი ძალიან მაგარი. ნუ მოკლედ. აი. აი. Be safe, we safe. ანუ მოკლედ უსაფრთხოდ იყავით safe-თან ერთად, ძალიან მაგარი რამეა. და აი ნუ რა თქმა უნდა გაჩვენეთ შიდა ინტერიერი, გაჩვენეთ გახსნა და კეტის სისტემა. და რა თქმა უნდა, როდესაც ელემენტებს ჩავაწყობთ, ნუ შესაბამის კოდი შევიყვან და დავკეტავ კოდით. აბა ეხლა კი ნახვამდის კარგად. აბა ჰე, like, comment, share, follow, don't forget please. Hello everyone, მოგესალმებით ყველას. თქვენ ხართ ახსესად მიროს ჩანელი და თქვენთან ერთად ვარ მე მირო. რა თქმა უნდა მეგობრებო, ისე ვისეთი ჯიგრულად და ისე ვისეთი გახარებულად, როგორც ვიყავი გუშინ და როგორც ვიყავი ყველა ვიდეოში ვარ ხოლმე. ძალიან გახარებული ვარ, ძალიან გაბრწყინებული ვარ და იმიტომ რომ თქვენი წყალობით ვარ დღეს 826-ნი და ეს ნიშნავს რომ ნი ყველაზე საოცარ ადამიანს, რა თქმა უნდა ეს ნი ძალიან საოცრება და ძალიან სასწაულია და რა თქმა უნდა მეგობრებო, ყველა თქვენგანი ძალიან სასწაულია, იმიტომ რომ თქვენ რო არა ვერ ვიქნებოდი ერთიც კი, მაგრამ თქვენი წყალობით ვარ დღეს 826-ნი კიდე ერთხელ ვიზახით. ძალიან გახარებული ვარ, ძალიან გაბრწყინებული ვარ და კიდე ძალიან ბევრჯერ გახარებული ვიქნები. დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი ტრადიციით და პირველ რიგში მომიგითხავ ნინის ნელიკოს, მარის ტიკოს და თუნას ირაკლის ხატიას და ეხლა უკვე რატისაც ძალიან საოცარ ხალხს და რა თქმა უნდა მოვიკითხავ ყველა თქვენგანის ოჯახებს თქვენთან ერთად მეგობრებო. დავიწყოთ პირველი, ვანო ზურაბაშვილის სუპერ საოცარი ოჯახი, რა თქმა უნდა ხათუნა ჟინჯიაშვილის ძალიან მაგარი ოჯახი, რომელიც ძალიან სასწაულად მიყვარს და რა თქმა უნდა მამიდა ჩემია ეს ისიც და მოვიკითხავ თომას და მარის
და ლილეს პირველ რიგში და მე დანარჩენ ძლიან ოჯახის წევრებს და რა თქმა უნდა მოგიკითხავ თქვენ თქვენი ოჯახები და თქვენი სასწაული სასწაულებით მეგობრებო ძალიან ძალიან გახარებული ვარ და დღესაც მეგობრებო გრძელდება ისე როგორც გუშინ საოცარი ვიდეოების სერია და დღესაც უჩვეულო ნივთს წარმოგიდგენთ აბა რა იქნება ნე ისა მოვიკითხავ ამ სანამ წარმოგიდგენთ მოვიკითხავ ნიკა ადუაშვილს ანუ ნიკა ადუს ნადირ ლუქსონა ლუბჟანიძეს ძან ნიკოლოს მოვიკითხავ კიდე ისა ბადუს პროსტა გეიმინგი ტურა გეიმსი მე მგონი სწორედ აუ თქვი მეგობარო შენი სახელი ესა ალექს კანტს მოვიკითხავ ალექს ნუ ლექსო კანდაშვილს მოვიკითხავ ძალიან მაგარი ნუ რომ ძალიან მაგარი ადამიანია და ნუ მოკლედ ყველას მოგიკითხავ ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი პატივისცემით ელსონსაც მოვიკითხავ ნუ მოკლედ რა ვიცი ისა მოკლედ ყველა ჩემი ფოლოვერი ჩემი სასწაულია იმაგალითად აგე ბაბუს ჩანს ფონზე მაგრამ ეხლა შე აი მეგობრებო გავასწოროთ კამერა აი მეგობრებო ნუ ბაბუს ჩანდა ასევე მოიკითხავ დაჩი დავითაშვილს მიჰავს ვეგას სანტალოს და ყველას და რა თქმა უნდა სანდრო სიორდია სანდრო ბაჭიაშვილი და მოკლედ ყველა მეგობრებო ყველას ჯიგრულ სალამს გიძღვნით ჯიგრულ სალამს და დღეს წარმოგიდგენთ ძალიან მაგარ რაღაცას და ეს არის მეგობრებო 11 ასნაკლები შავი ყუთი და აი მეგობრებო ჩვენი შავი ყუთი აი მეგობრებო, აი ეს არის შავი ყუთი. აი, ნახეთ რა მაგარია. და მეგობრებო, რა არის აბა? ალბათ გაინტერესებთ მეგობრებო. ალბათ რასადროდის რვა ის გაიგეთ და ალბათ იქიდან არის შავი ყუთი, ალბათ იფიქრეთ და რა თქმა უნდა, იფიქრებდით კიდეც და ალბათ რასადროდის მომცა შავი ყუთი, მაგრამ მეგობრებო, ეს შავი ყუთი გახლავს, აი ეს ძალიან მაგარი რაღაცა. 20 ევ სეიფი, რომელიც ძალიან მაგარი, აი ესეთი ძალიან ძალიან საოცარი. ნუ მოკლედ დავიწყოთ მეგობრებო ამ სეიფის რივიუ. მასალა გახლავთ მეტალი. აქ აი ეს თლიანი ესა გახლავთ აი ეს ალუმინის შემოულებული კანტი და რა თქმა უნდა ესეც. და რა თქმა უნდა მეგობრებო, ეს სეიფი იკეტება გოძზეც და გასაღებზეც, აი აქ გასაღების შესაძრჩობი და რა თქმა უნდა შეგიძლიათ გოძზეც ჩაკეტოთ და გასაღებზეც. ეხლა ნახოთ. აი მეგობრებო, დაი როგორც ხედავთ გაიხსნა, მაგრამ მეგობრებო, ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, თუ თქვენ კოდის სწორად აკრეფის შემდეგ 5 წამი ხელს არ გაანძრევთ, ის თავისით ჩაქრება და ისევ დაიკეტება. და მეგობრებო, ერთი რაღაცა კიდე მინდა გითხრათ, ესა ახალი კოდის ასაკრეფად გაქვთ 15 წამი, მეგობრებო, 15 წამი ახალი კოდის დასაყენებლად. ეხლა დავჩავთოთ. აი, ესეც ჩემი სიურპრიზი. და აი ამით უნდა დავადასტუროთ, მეგობრებო, და აი რა თქმა უნდა. აი მეგობრებო, აი ეს არის ძალიან მაგარი. ნახეთ, აქ ჩდება ელემენტები, აი აქ თუ ხედავთ, რა თქმა უნდა, ხედავთ. აქ ჩდება ელემენტები და ну, რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ, აი საკმაოდ დიდი სათავსო აქვს იმისთვის, რომ მოათავსოთ ნებისმიერი რამე, ფული თუ ნებისმიერი რაღაცა, აი ძალიან მაგარია. აი ძალიან მაგარია და ძალიან ლამაზია, აი ნახეთ, ნახეთ აი. აქ მოყვა
თავისი სირბილე რა თქმა უნდა რომ არ დაზიანდეს რამე ამფული ან რაღაცა რასაც შეინახავთ და მეგობრებო და ერთი რაღაც მინდა გითხრათ აუცილებლად თუ თქვენ კოდის შეცვლას გადაწყვეტთ აი აქ აქ ისა დარესეთების ღიმ პნოპკა დარესეთების აი აქ წითელი ხო ხედავთ და დარესეთების შემდეგ აი დარესეთების შემდეგ აი აქ ორი BP იქნება ანუ მოკლედ ორი BP და შესაბამისად მერე დააყენებთ რა კოდსაც გინდათ და დაკეტავთ აი როგორც ხედავთ აქ აი როგორც ხედავთ აქ აი თუ აგე ყვითელი შუქი და ეხლა ჩვენ შევცვალოთ კოდი რა თქმა უნდა და აი მეგობრებო ისე ვიმ კოდზე დადგა. ნუ მოკლედ ამ კოდს შევცვლი, არანაირი პრობლემა არ არის და ესეთია, და ესეთი ძალიან მაგარი, აი ავკრიფოთ, აი ეს აი თქვათ, აი ეხლანდელი კოდი რაც აქ 1987 და დავადასტუროთ აი ამ კნოპკით და აი ეს გაიხსნა მეგობრებო, გაიხსნა. როგორც ხედავთ, გაიხსნა და ჩვენ ახლა უნდა შევცვალოთ კოდი მეგობრებო, აი კოდი, აი ამით. და ახლა შევცვალოთ კოდი. დაი მეგობრებო, როგორც ხედავთ, ესა კოდი არასწორია მეგობრებო, კოდი არასწორია და ეხლა ჩვენ გვაქვს ესა გვატყობინებს სისტემა რომ კოდი არის არასწორი და ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით აი ამას ვაძრობთ ეხლავე დაგიბრუნდებით მეგობრებო თქვენ თავარია დააფოლოვეთ არხი რა თქმა უნდა დაი მეგობრებო, აი ეს იყო ანუ ჩვენ რამდენიმეჯერ არასწორად შევიყვანეთ კოდი და სისტემა გადაიტვირთა და ეხლა ჩვენ უნდა გავხსნათ გასაღებით აი მეგობრებო, აი ნახეთ აი ეს პატარა რაღაცა, აი ესა და ჩვენ უნდა გავხსნათ გასაღებით, იმიტომ რომ ჩვენ კოდი დაგვავიწყდა და შანსი არ არის ამის გახსნა. ეხლა ჩვენ უნდა გავხსნათ აი ეგრე გასაღებით. სხვა გზა არა გვაქვს.
და ისე კი მეგობრებო, გირჩევთ რომ გასაღებით არ გახსნათ ხოლმე, კოდით გახსენით, იმიტომ რომ ზუსტადაც კოდი აუცილებელია რომ კოდით გაიხსნას, იმიტომ რომ სეიფით ზუსტად ამას ქვია რომ უსაფრთხოება ძალიან მაგარია. აი მეგობრებო, აი ესეთი ორი გასაღები მოყვა. დაიცათ მეგობრებო, დაიცათ. დაიცად გავხსნით ახლა თქვენთან ერთად, აი ესეთ ან განახოთ. ცოტა არ იყოს და ეს ჩემი პირველი სეიფია და რა თქმა უნდა ჯის ჯერჯერობით ხმარება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აი ახლა გავხსნით. ცოტა არ იყოს პრობლემა გაჩნდა, მაგრამ არა უშავს მეგობრებო, არა უშავს. მე ამ პრობლემას გავუმკლავდები ძალიან მაგრად და ცოტა არ იყოს პრობლემა. აი მეგობრებო, მოვარგეთ როგორც იქნა გონი, აი მოვარგეთ, იმიტომ რომ აი ნახეთ და ეხლა ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ, აი როგორც ხედავთ გავხსენით, ამდენი წვალების შემდეგ მოვარგეთ გასაღები და გაიხსნა ჩვეულებრივ ყოველგვარი პრობლემის გარეშე, მაგრამ ჩვენ ეხლა უნდა რა თქმა უნდა შევცვალოთ კოდი დაკვირვებით და რა თქმა უნდა ნუ არ უნდა დაგვჭირდეს გასაღები. ამისთვის ჩვენ რას ვაკეთებთ, აი აქ ვაჭერთ და სანამ მეგობრებო დაიხურება, მანამდე უნდა ავკრიფოთ, ვთქვათ. აბა ეხლა ავკრიფოთ, ვთქვათ, აი ეხლა შევცვალე კოდი. და რა თქმა უნდა მეგობრებო გაიხსნა, აი შეცვლილი კოდი შემდგომ გაიხსნა ჩვეულებრივად და აი ნახეთ. ნახეთ მეგობრებო, ძალიან კარგი, ანუ მოკლედ მეგობრებო, მასალა არის მეტალი, პანელი არის პლასტმასი, რა თქმა უნდა, სამართავი პანელი და ეს არის შემოულებული კანტი, აი ეს თვითონ აი ეს კანტია შემოულებული, ეს ალუმინი, ძალიან ლამაზია მეგობრებო, დამეთანხმებით, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით და ძალიან დიდი მადლობა ვინც დააფოლოვა არხი და ვინც აფოლოვებს, აი მეგობრებო ძალიან ცოტა არ იყოს და ის ამხელა რაღაც დაწევა, ნუ ნახეთ რა მაგარი საქ, რა მაგარი რამხელა სათავსო აქვს, ნახეთ და ბევრი რამის დაწევა შეიძლება ასე აკა ბევრი რამისა და ნუ რა თქმა უნდა მეგობრებო, ამას მოყვა რბილობი, ანუ აი ეს ირბილე მოყვა, აი ეს ირბილე და ეს ძალიან მაგარი რაღაცა, მოკლედ
და ძალიან ბევრი რამის დატევა შეიძლება. და თუ მეგობრებო, რამე პრობლემა იყო, ანუ აი ჩვენ ახლა წეგან რო შევიყვანეთ არასწორად კოდი რამდენჯერმე სისტემა გადაიტვირთა და რა თქმა უნდა ისევ ხელმეორედ დაგვჭირდა კოდის შეყვანა. აი მეგობრებო, ესე გადაიწევა და რა თქმა უნდა ისა აი დაიკეტება, ესე ძალიან მაგრად, აი ჩემი პირველი სეიფია ეს. და ნუ მეგობრებო, თუ დაგავიწყდათ კოდი, რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ გასაღები, უმოთ კარგად მოარგეთ და მერე ნუ გადაწიეთ ჩვეულებრივ გასაღები და რა თქმა უნდა აი ამით გააღებთ. ძალიან მაგარი, აი ნუ ეხლა მინუსებს რაც შეეხება, ეს არის ის, რომ ამას არა არანაირი ხელისწასავლები, მაგრამ გასაგებიც არის, იმიტომ რომ ეხლა სეიფი ვის უჭირავს, აბა არავის არ უჭირავს, ეს არის სახში დასადები რაღაცა, რა თქმა უნდა, და ეხლა სეიფს არავინ არ ატარებს არსად. კიდე მინუსი ის არის, რომ დიდი წონა აქ მეგობრებო 4 კილოა, შეიძლება ცოტა მეტიც იყოს, მაგრამ პლუსია მეგობრებო ეს დაცული სისტემა, რა თქმა უნდა სეიფიც იმისია, რომ სეიფია, რა თქმა უნდა ვი სეიფ, რა თქმა უნდა ესა. და ну эса ასევე პლუსია, რომ ძალიან ლამაზია, როგორც ხედავთ შავია და თეთრი კანტით და რა თქმა უნდა შავი პანელით, რომელიც არის პლასმასი. ასევე წყალგამძლე და ცეცხლგამძლეა, როგორც უწერია. ну ეხლა არ ვაპირებ ამის ცეცხლში ჩაგდებას, მაგრამ უწერია, რომ ცეცხლგამძლეაო და ნამდვილად იქნება ცეცხლგამძლე. და რა ვიცი, ესეთია, ესეთი ძალიან მაგარი რაღაცა. ну მოკლედ, ვისაც გიყვართ გამორჩეული რაღაცეები, აუცილებლად თიყიდეთ სეიფები, ეს და სხვა მრავალი, აი და ასევე მეგობრებო, ახაც აი ამ გასაღების ისა, თუ არ გინდათ რომ ჩანდეს გასაღების პორტი, აი ამას ჩვეულებრივ შეუერთებთ ან რავი რაღაცას, აი აჰა, აი ეს არის ამის დამ და ამის სამალ და სამალი, აი მეგობრებო. აი ძალიან ეხლა აი თქვენ ხვდებით, რომ სეიფს პირველად ხმარობდა, ძალიან მიჭის ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა დროთა და აი ჩავსვით მეგობრებო, ჩავსვით და აი ნახეთ რა ლამაზია. აი ნახეთ სრული ისა, აი ესეთი. და რა თქმა უნდა ამას მოყვა ინსტრუქცია და კიდე რა მოყვა, იცით, ეხლავე გაჩვენებთ აუცილებლად. თუ ესა ასევე მოყვა ელემენტები, აი ნუ აი ეს ელემენტები მოყვა, აი ესეთი ელემენტები მოყვა, ნუ მაგრამ მე სხვები ჩაუსვი, აი ესეთი ელემენტები, აი დაგათვა ესა. და ასევე მოყვა, თუ კედელზე ჩამოკიდება გინდათ, და რა თქმა უნდა უნდა ჩამოკიდოთ ისეთ ადგილზე, რომ არავინ არ იცოდეს, მარტო თქვენ იცოდეთ კოდიც და ის სადაც ჩამოკიდებთ, აი ესეთი საკიდები მოყვა. აი საკიდებიც მოყვა. ძალიან მაგარია მეგობრებო, ძალიან მიხარია და ძალიან აჟიტირებული ვარ, ესეთი გახარებული ვარ. აი აქე და აქ შეგიძლიათ ვისაკნათ, აქ შეგიძლიათ გაუკეთოთ საკიდები და ჩამოკიდოთ კედელზე ან რამეზე, ისეთზე სადაც მარტო თქვენისით და სხვა არავინ, იმიტომ რომ სეიფიც იმისია, რომ დაცული უნდა იყოს და საიდუმლო უნდა იყოს. აი მეგობრებო, აი ესეთი ძალიან მაგარი სეიფი, რომელიც არის 20 ევ რაღაცა, აი ესეთი, აი ნახეთ როგორი სისტემა, ნახეთ როგორი მაგრობა, ძალიან მაგრობა. და იმედია დამიფასებთ, რა თქმა უნდა, და დამიფოლოვებთ არხს და რა თქმა უნდა ყველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით, კახურსაც და კასურსაც. მოკლედ აი ძალიან ლამაზია, დამეწმუნე ძალიან ლამაზია, თუმცა სხვა სეიფი შეუკვეთე, მაგრამ ის სეიფი კიდე კაი არ ქონდათ და აი ეს გამოგზავნეს. ხოლო რა სადაც შეუკვეთე, ეს არის ციტრუსჯი, თქვენი პარტნიორი ტექნოლოგიებში, ძალიან სასწაული და სამესა. ნუ ეხლა რაც შეეხება ფას,
ფასი იყო 99 ლარი, მაგრამ დაემატა 5 ლარი მოტანას. Ну, მაგრამ 5 ლარი კი არა, 10 ლარის და 20 ლარის რო დამატებოდა, არაფერი იქნებოდა, იმიტომ რომ ეს იმდენად ლამაზი და იმდენად მაგარი სეიფია, რომ აი ამაზე კარგს მე არც აი ვერც ავარჩევდი და ვერც ვინატრებდი, დაჟე ის რაც მე ავარჩიე, ის ამაზე ცუდი იყო ვიზუალურად და ნუ მოკლედ არ მომეწონებოდა ისე როგორც ეს მომწონს, ძალიან კარგი და დახვეწილი кейსი და დახვეწილი кейსი და დახვეწილი სისტემა, ძალიან კარგი დასული, ძალიან ლამაზი. ანუ მეგობრებო, დღეს ყველა ბრენდი, ყველანაირი ტექნიკა შეუშვებს ტექნიკას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა ტექნიკა ერთნაირია თითქმის, ტელეფონები, ტელევიზორები, მაცივრები, სარეცხვი მანქანები და ასე შემდეგ და ისე შემდეგ, მაგრამ ეს ძალიან ვინც არის ის შეიძლება იყიდოს იაფიანი ტექნიკა ძალიან ძვირად და ну მოტყუდეს მეგობრებო, ვინც იცის ეს უკვე აღარ გაუჭირდება ნამდვილად და აი ამ სეიფის შემქმნელებმა ნამდვილად იზრუნეს დიზაინზე და ნამდვილად ძალიან მაგარი რაღაცას გააკეთეს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია დამეთანხმებით და ძალიან კომპაქტური, მაგრამ კომპაქტურსაც ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ფონა საკმაოდ ძიმეა და ну сейфის დანიშნულებაც ეს არის, რომ რა თქმა უნდა არ უნდა ვატაროთ, ну არ არის დარება სასურველი, сейფი უნდა იდგეს ისეთ ადგილზე, სადაც მარტო ჩვენ ვიცით, კოდიც და сейფის ადგილიც და რა თქმა უნდა უნდა შეიყოს შემუჩნეველი სხვებისგან და რა თქმა უნდა ძალიან მაგარი რაღაცაა, ნამდვილად მოკლედ აი აქამდე ვაგროვებდი ხოლმე ფულს საფულეში, მაგრამ ეხლა აი ეს сейფი დაიტევს რამდენსაც უნდა. მოგიმეთ. ნუ მოკლედ საიცა. ორი შეხვარია. ესა, ნუ მოკლედ. ესა, ძალიან აი ესეთი, ძალიან მაგარი. და აი მეგობრებო, ძალიან მაგარი ვიდეო მინდოდა შემომეთავაზებინა. აი კიდე ერთი უცნაური ნივთი, რაც მე არ განმიხილია, ძალიან ესა. აი თაგვი ჩავარდა, თაგვი. ну могилет имедия სხვა ხმაურებს ყურადღებას არ მიაქცევთ, აი ну могилет ეს ბაბუს ხმა, ну ესა могилет ვისა მივესალმები ასევე დაჩი დავითაშვილს, ძალიან მაგარ ადამიანს, ტიმ სანტიბანიეს, კოსტა ვაზაძეს, ანუ მიჰავეგა სანტალოს და ძალიან მაგარ ყველას ძალიან ჯიგრობას და აი ნახეთ მეგობრებო, ნახეთ რა ლამაზი сейფია, თუმცა ამაზე ბევრად უკეთესი сейფებიც არსებობს, მაგრამ მე და ვინ რაც კონსულტანტმა მირჩია, აი ეს იყო ყველაზე კარგი და ლამაზი ნამდვილად, მაგრამ მეგობრებო, როგორც გითხარით, მე სხვა შევარჩიე, მაგრამ მე ეს რო შეეშალათ, ან შეეშალათ, ან აღარ გქონდათ, ის არ ვიცი, მაგრამ რა ვიცი, ფაქტია, რომ კიდე კაია, ის არ მომიტანეს და ეს მომიტანეს, ძალიან ლამაზია ნამდვილად, აი დამეთანხმებით. ეხლა ხელში შეიძლება შევეცდები აუწიო, მაგრამ ძალიან ძიმეა და როგორც გითხარით, ეს сейფი არ უნდა ატაროთ, ეს сейფი უნდა იდგეს ისეთ ადგილზე, რომ თქვენ ეცოდეთ მარტო როგორც კოდი ისეს ადგილი და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს ყველასგან ყველა ძნელად მისაგნები მეგობრებო და არ უნდა იცოდეს არავინ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ცუდი მიზნებისთვის გამოიყენოს და ну მოკლედ ვისა და რა თქმა უნდა მეგობრებო, აუცილებლად გასაღებით უნდა დამალოთ სადმე, იმიტომ რომ თუ კოდი არ იცი, მაშინ გასაღებით გახსნი ყველანაირ ვარიანტში და რა თქმა უნდა გასაღებით უნდა დამალოთ, რომ გასაღებით არ გაგიხსნან იმათ, ვინც არ გინდათ რომ გაგიხსნან, თუმცა ვინც გინდათ, რა თქმა უნდა კოდსაც ეტყვით და გასაღებსაც მიცემთ, მაგრამ თუ ისეთ სიტუაცია გაქვთ, რომელიც არ გინდათ რომ რამე გახსნან და ამოიღონ ფული თუ ნებისმიერი რამე, უნდა დამალოთ გასაღებით და сейფით და გასაღები გიჩევთ თანატაროთ, სადაც წახვალთ, იმიტომ რომ ну могилет ეს პატარაა და არ მოითხოს დიდ და ისა ძალის ხმევასო სადმე მოთავსდეს, აი პატარა ორი ცალი გასაღები, აი ესეთი ძალიან კომპაქტური, ლამაზი და ნამდვილად დახვეწილი გასაღებებიც და თვითონ сейფი, აი ნახეთ როგორია, კიდე ერთხელ დაათვალიერეთ.
აი ნახეთ. ნახეთ მეგობრებო, ნახეთ, ნახეთ, ნახეთ თვითონ. თვითონ სამართავი პანელია, როგორც გითხრათ პლასმასის, ძალიან კარგი პლასმასის, მინდა გითხრათ, თვითონ აი ეს კანტი, რა თქმა უნდა, ალუმინი, თვითონ ეს მეტალი, შიგნით ელემენტების მხარე პლასმასის, ელემენტების ტრეი, ელემენტები ისა და შიმდა, რა თქმა უნდა, მოყარბილობი და სირბილე, რაც განახეთ უკვე. ну а эти ძალიან მაგარი რაღაცაა აი აი ნახეთ თქვენი საიმედო პარტნიორი B-Safe V-Safe რა თქმა უნდა იცით უსე იყავით უსაცხო სეიფთან ერთად და რა თქმა უნდა შეინახეთ ფული შეინახეთ სხვა რაღაცები ისე როგორც თქვენ გინდათ და რა თქმა უნდა ეს ვისაც არ გინდათ რომ იცოდეს არ გაანდოთ არანაირად არც კოდი არც ადგილი არ უთხრათ და რა თქმა უნდა თუ ესა და გირჩევთ ერთ რამეს კიდე ერთხელ ვინც ეხლა შემომიერთდა ყველას დიდი მადლობა ყველას დიდი მადლობა ვინც ეხლა დააფოლოვა არხი ძალიან დიდი მადლობა ყველას აუცილებლად მეგობრებო აუცილებლად ეს სეიფიც ისეთ ადგილზე დადგით რომ მარტო თქვენ იცოდეთ ან თქვენ ვინც გინდათ რომ იცოდეს იცოდეს სეიფის ადგილი და კოდიც და თუ და აუცილებლად მეგობრებო აუცილებლად სადაც წახვალს გაიღეთ გასაღები იმიტომ რომ თუ კოდი არ იცი აუცილებლად გასაღებით გახსნიან და ვინც არ გინდათ რომ გახსნან შეიძლება მოგპარონ რაღაცები ფული ან რამე სხვა რაც მნიშვნელოვანი გიდევთ აი ამ სეიფში ძალიან აი ნახეთ რა კარგია ნამდვილად კარგია დამეთანხმებით და რა თქმა უნდა აი კიდე ერთხელ შემოვაბრუნებ აი ნახეთ და როგორც გითხარით ეს არის მეტალი თავი და ეს მეტალია აი ეს უკვე მე რამდენად ვიზახი მაგრამ აი ეს არის ალუმინი რა თქმა უნდა ალუმინია ესა და რა თქმა უნდა მეგობრებო ესეც ალუმინია რა თქმა უნდა აი გაქვავებულია აქ გასაღების ტრეი გასაღების პორტი რა თქმა უნდა ახა შიდა მხარეს პლასმასის ელემენტების ჩასალაგებელი რომელიც აა ტიპის მოყვება ელემენტები მაგრამ მე მაქსელები ჩაუსვი და აი ძალიან მაგარია ესეთი ძალიან ლამაზი და ძალიან სასწაული აი ნუ ეხა ყოველთვის მithქვია ხოლმე რომ ბევრჯერ სასწაულია რაღაცეებზე ძალიან მომწონებია მაგრამ მეგობრებო ამ ეს ნამდვილად იმსახურებს შექებას იმიტომ რომ ნახეთ რა აი არანაირად არ დაეწუნება არაფერი ესეთი გაწყობილია თვითონ აი ეს თვითონ კარკასი корпуსი და თვითონ აი ეს სამართავი პანელი ნახეთ, რა ვიცი, იმედია მოგეწონათ, იმედია დაალაიქეთ და დიდი მადლობა ვინც ეს გააკეთეთ და რა თქმა უნდა დააფოლოვეთ და რა თქმა უნდა მეგობრებო. აი ეს მინდოდა შემომეთავაზებინა კიდე ერთი უცნაური ვიდეო იმ სახსნელის არ იყოს, რა თქმა უნდა დღესაც უცნაური ვიდეოს გთავაზობ და აი ეს უცნაური ვიდეო იქნება Be Safe V-Safe, რა თქმა უნდა, იყავით უსაფრთხოდ Safe-თან ერთად, ძალიან მაგარია, აი ნახეთ, აი ისეთი რაღაცაა, რომ მეგობრებო, კი დიდი წონა აქვს, რა თქმა უნდა, დიდი წონა აქვს და ამის დაება არ შეიძლება, მაგრამ სულ მინდა რომ ხელში მეჭიროს, მაგრამ აბა როგორ მეჭირება, ასე დასავლები აქვს და ასე არაფერი არ აქვს და რა თქმა უნდა, Safe-ი, აბა Safe-ს ეგრე კარდა-კარდა გარე-გარე ვინატარებს ეს Safe-ი არის ერთ ადგილას საიდუმლო ადგილზე დასადგმელი როგორც კოდი ისე Safe-ი არავინ უნდა იცოდეს ვინც თქვენ არ გინდათ და აუცილებლად კიდე ერთხელ ბევრჯერ ვამობ ამას აუცილებლად ვინც არ გინდათ რომ იცოდეს ას Safe-ი და ასცა აუცილებლად წაიღეთ გასაღები სადაც წახვალთ იმიტომ რომ რა თქმა უნდა თუ ისა თუ კოდი არ იცის მომხმარებელმა იმ ისა იმან ვინც არ გინდათ რომ იცოდეს და არ გახსნას
მაგრამ მას შეუძლია ძალიან მაგრა ძალიან ადვილად გახსნას გასაღებით, მაგრამ მე ძლივს გავხსენი როგორც დაინახეთ, იმიტომ რომ ჩემთვის პირველია ეს SAP და პირველად ვწავლობ თქვენთან ერთად ხმარებას და რა ვიცი, ძალიან დიდ შთაბეჭდილებებში ვარ და ძალიან დიდ ემოციებში ვარ და თუ ამ ემოციებს დამიფასებთ და ლაიქებს, კომენტარებს და ფოლოვებს არ დაიშვებთ, შეარებთან ერთად ძალიან დიდ მადლობელს დაგხრჩები, ძალიან მიყვარხართ, love you all. აბა ჰე მეგობრებო, აბა ხო, ლაიქ, კომენტ, შეარ, ფოლოუ, don't forget please.